იქნება სამოქალაქო კუთხით, უბრალოდ ჩემი დეპარტამენტის ხალხი ვერ გამოგვდა მაგასეთვის. ისეთ ალბათ რომ რეაბილიტაციის უფლებაც გაქვთ. იქნება თქვენი სრული რეაბილიტაციის წინ. აი მაგ საპატიმოში გადაგებული, ну რა იქნება და როგორ იქნება ამდენი რამას ჩვენ წინასწარ. თბილისის საპელაციო სასამართლომ კიდევ ერთი ყოფილი მსჯავრდებული სიმონ გაბრიელაშვილის მიმართ დაადგინა გამამართლებელი განაჩენი. აღნიშნული გადაწყვეტილების მიღების საფუძველი გახდა ხელახალი გამოძიების ჩატარება და მის ფარგლებში მოპოვებული ახალი მტკიცებულებები, რის შედეგადაც გამოძიებით არ დადასტურდა ყოფილი მსჯავრდებულის მიერ თაღლითობის ჩადენის ფაქტი. შესაბამისად, დეპარტამენტის შუამდგომლობის საფუძველზე თბილისის სააპელაციო სასამართლომ სრულიად სამართლიანად გამოიტანა მის მიმართ გამამართლებელი განაჩენი. ასევე საქართველოს პროკურატურამ ყოფილი მსჯავრდებულის და პოლიტპატიმრის აკაკი შუბითიძის მიმართ, რომელიც 2011 წელს გასამართლდა ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე, დაადგინა მსჯავრდებულის უფლებების არსებითი დარღვევა. შესაბამისად, ჩვენი მხრიდან დაიწყება სამართლებრივი პროცედურები ახლადამოჩენილი გარემოებათა გამო მის მიმართ გამოტანილი გამამტყუნებელი განაჩენის გადასინჯვის მიზნით. ასევე აღსანიშნავია ის გარემოებაც, რომ აკაკი შუბითიძის ბრალდების სისხლის სამართლის საქმეზე 2021 წელს ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ დაადგინა კონვენციის მეექვსე მუხლის დარღვევა. დღეის მდგომარეობით დაზარალებულად არის ცნობილი 457 პირი, რომელთაც მთლიანობაში დაბრუნებული აქვთ, ან დაბრუნების პროცესშია 60 მილიონამდე არის ღირებულების ქონება. რაც შეეხება გამამართლებელ განაჩენს, 116 პირის მიმართ წარდგენილია შუამდგომლობები სააპელაციო სასამართლოებში, საიდანაც 109 პირის მიმართ უკვე გამოტანილია გამამართლებელი განაჩენი. დამაპატიმროს 2010 წლის სექტემბერში ყალბი ბრალდებით სრულიად უდანაშაულოდ პოლიტიკური ნიშნით ჩამმართვეს ქონება საცხოვრებელი სახლი. ახალი გამოძიების ფარგლებში მიმართე მთავარ პროკურატურას, რაც ობიექტურად იქნა გამოძიებული, დადასტურებული ჩემი უდანაშაულობა. ჩემი დაკავება მოხდა 2011 წლის 26 ივლისს. უკანონოდ ჩამედეს ნარკოტიკი. დღეს პროკურატურამ ცნო დაზარალებულად, პროკურატურა აპირებს სასამართლოს მიმართოს ჩემი უდანაშაულოს დასამტკიცებლად.